თია დურმიშიძის პირველი პერსონალური გამოფენა კოპალაში ქართველი მხატვრის ომარ დურმიშიძის შვილმა დიდი ხნის წინ დაგეგმილი გამოფენა გამართა. მხატვარმა ფერწერული და გრაფიკული ტილოები, ასევე ნატურმორტები წარმოადგინა. ყოველთვის უნდოდა მამას. მამა მხატვარი მყავდა ომარ დურმიშიძე, რომ მომეწყო პერსონალური და მეხვეწებოდა ყოველთვის ბევრი იმუშავე. და ესეთი რამე მითხრა, რომ როცა მოაწყობ პერსონალურ გამოფენას, აუცილებლად ჩემ პორტრეტი გაიტანე. ერთი პატარა გრაფიკა გავაკეთე ამ პირობის შესასრულებლად. ღირსეულად აგრძელებს თავისი მამის გზას ქართულ ხელოვნებაში. ეს მისი პირველი პერსონალური გამოფენა გახლავთ და შესანიშნავი ნამუშევრები წარდგა ხელოვნების მოყვარულების წინაშე. განსაკუთრებით გამოირჩევა მისი ნატურმორტები და ისეთი ხედვა აქვს, თავისი განსაკუთრებული მიდგომა.